ამორჯი ვა მოგესალმებით. დღეს 18 მაისია და მოვრჩი ბოლო ბაღის დათესვას. წევანდელი საგაზაფხულო სამუშაოები დასრულდა. მე მაქვს პატარ-პატარა ვიდეოები და ვეცდები გადავობა და ერთიანად დავდოთ თითქმის ყველა ბაღის დამუშავება. ეს იყო ბოლო ბაღი, დაახლოებით 40 მიასედია. აქ დაიტესა ლობიო. და აი ესეთი ლობიო დაიტესა. მერცხალას უძახიან ჩვენთან. ერთ-ერთი ყველაზე გემრიელი ლობიოა და ვიზუალურად ძალიან ლამაზია და დიდი ლობიოა, მსხვილი ლობიო. აი ესეთი ლობიოა. დაიტესა დაახლოებით 60 კილო. 60-65 კილო წავიდა ამ ბაღში. მდგომარეობა ამოვა მერე სადღაც ურკვირაში და სანამ ამოვიდეს მანამდე მინდა რომ ბალახის წამალი გადავასხარო, რაც მწვანეა ეხლა მასა, ამას ყველაფერს დაწვავს სანამ ლობიო ამოვიდეს. შარშან არ გათოხნილა ეს ბაღი, დაესხა წამალი და საერთოდ არ ამოსულა ბალახი. ტელიზის განმავლობაში მე ლობიო რო ამოდის, ზემოდან გადააჯდება მიწას და აღარ უშვებს ბალახს. მიასეთზე დაახლოებით კილო ნახევრიდან 2 კილომდე ლობიო მიდის. გააჩნია ლობიოსაც, აი ხა ეს ჩვენთან, ამას მერცხალას უძახიან. უფრო ჩვენ მხარეში მოყავთ. აქეთ სამცხე ჯავახეთისკენ სხვაგან უფრო ნაადლობიოს ესავენ და აი შიდა ხარჩი ქარელში და კახეთისკენ მე ორ მოსავალს ასწრებენ და თანის ლობიო იქ მოყვანილი ლობიო გეცოდინებათ, ვინც მოიხმართ, რომ ან პეპელაყავს, ან ჭიაყავს და არ ინახება. აი ჩვენ თანთაში მოყვანილი ლობიო დაახლოებით 1500 მეტრი, 1400 მეტრი ვარ წვიძონიდან და თანთაში მოყვანილი ლობიოს არ ახასიათებს ეგეთი დაავადება. არც პეპელაყავს, არც ჭიაყავს და აი წლის ბოლომდე ინახება და თუ გინდათ 2-3 წელი შეინახეთ, აი განახეთ ახლა. ეს არის შარშან მოყვანილი, ამ წელში მოყვანილი ლობიო და თქვენ შეხედავთ ვიზუალურად როგორია. ამას არც პეპელა და ემართება, რომ სულ 10 წელი ესე იყაროს და არც გაფუჭდება. ესეთი ლობიო შეიძლება თბილისში გინახავთ, ან დასავლეთში გინახავთ, თუმცა ეს არის ირანიდან შემოტანილი უფერული ღია ფერი დაკრავს, უფრო მუქია, სამის ფერში გადადის და ის თეთრის უფერულია. შემოდის ირანიდან ეგ ლობიო, ვინც არიცით, მინდა იცოდეთ. აი ჩვენი ქართული, საქართველოში მოყვანილი ბევრად მსხვილია და ვიზუალურად უფრო მკვეთრი ფერები აქვს და ბევრად ლამაზი შეფერილობა აქვს, ვიდრე შემოსულ ლობიოს. ამას სხვაგანაა შემოდის. კარგი მეგობრებო, დაგემშვიდობებით. ამით დავამთავრე 2020 წლის მიწების დამუშავება და დათესვა. დაიტესა 9 ჰექტარი ლობიო. აქ დაიტესა, როგორც გითხარით, 40 მეასედი და ერთ ბაღში დაახლოებით 15 მეასედამდე მეორე თეთრი ლობიოა ცანავას ეძახიან. ადრე მოდის ის ლობიო, ეს ორი სახის ლობიო დავთესეთ. დაიტესა ასევე 9 ჰექტარი კარტოფილი. სამნაირი ჯიშის წითელი ჯელი და მესამე სახელი აღარ მახსოვს. ერთი სიტყვით 50 ჰექტარი ლობიო, 50 ჰექტარი კარტოფილი და დაახლოებით ჰექტარი და 20 ჰექტარი და 25 შრია იონჯა. დანარჩენი ვერ დავამუშავე, ზოგან კორდია, მიუდგომელი ადგილია. ზოგან ის არის ბეკია, ზოგან ჭაობია. ერთი სიტყვით სადღაც 2 ჰექტარი და 30-მდე მთლიანობაში, ხო იქ არ მიგულისხმია, იქ ხახვიც დაირგა, მწვანილიც დაირგა, ნიორი დაირგა. მთლიანობაში ერთი სიტყვით 2 ჰექტარ ნახევარი არის ლობიო. 2 ჰექტარ ნახევარი ერთი სიტყვით წელს დამუშავდა, მოიხვნა და დაითესა. კარგი მეგობრებო, დაგემშვიდობებით. ეხლა მე როცა აღმოცენდება და
როგორ განვითარდება ყველა ეს კულტურა, გადავიღებ და განახებთ. დროებით კარგად იყავით.